საქართველოს 17 წლამდე ნაკრების ზედიზედ მეორე გამარჯვება მინსკში ახალგაზრდა ქართულმა ფეხბურთელებმა ბელორუსის საერთაშორისო ტურნირზე მასპინძელი ქვეყნის შემდეგ ბელგიის ძლიერი ნაკრების დამარცხება მოახერხეს. ვასილ მაისურაძის გუნდმა მეტოქეს 4-2 სრია. ბელგიელთა წინააღმდეგ დუბლი დავით ჯიქიამ და ვანო წილოსანმა შეასრულეს. მაისურაძის გუნდი ჯგუფში პირველ ადგილს იკავებს. ჯგუფური ეტაპის ბოლოს შეხვედრა საქართველოს 17 წლამდე ნაკრები ლატვიელი თანატორების წინააღმდეგ 25 ამარცხებას დაამარცხეს. ჯგუფიდან გასვლის შემდეგ კი საქართველოს ნაკრების საპრიზო ადგილებისთვის უკრაინის ან რუსეთის ნაკრების წინააღმდეგ ითამაშებს. და ჩვენ ვეცდებით რომ ფინალურ ეტაპზე გამარჯვები დავუსვათ, ამისათვის ჩვენ მომზადებულებით ვართ ჟინი და ბრძოლა არ გვაკლია და ჩვენ იმედი გვაქვს და უფლისნებით ალბათ გავიმარჯვებთ ამ ჩემპიონატს. ბიჭებო, ყველაფერი გააკეთეს, რაც შეიძლება. უბრალოდ ბეზნიერი ვარ ამ პატარა, მაგრამ უმნიშვნელო გამარჯვებაში რაღაც წვლილი მაინც მიიღეს. მადლობა მინდა ბიჭებს გადაუხდა და მთლიანად საწვრთნელო შტაბს. ძალიან კარგი გუნდი არის ბელგია და რაუ ყველა ბიჭები ერთად შევიკარით და ავამარცხეთ. პირველ ტაიმში ყველა კითხვაზე გავეცით პასუხი რა, საკმაოდ ძლიერ ნაკრებთან მე ვიტყოდი რომ ყველა კომპონენტი დადავჭაგდეთ. პირველი ტაიმიც და მეორე ტაიმის გარკვეული ეპიზოდებიც. ფაქტიურად დღეს ჩვენი დღე იყო და შანსი არ ქონდა ბელგიის ნაკრებს.